აქ თუ შეძლებ ახლა ასვას. იმედია ტრავმატოლოგიურში არ გავაგზავნებთ ვიდეო შეზერას. ალაფერი კარგად დასრულდება. ცა არის სალამი მეგობრებო, ჩვენ ახლა ვართ კვარიაში, ჩამოვედით სუფთა ჰაერის შესაყლებლად და მინდა რაღაცა მოკლედ ლამაზი ადგილები გაჩვენოთ. ხო და დავიწყებთ ამ ადგილიდან. ვიდეოები კაი, მაგრამ ამ 400 ზღვაზე რა ხდება? სასა, ნახოთ, ნახოთ. შეწავალს და ნახავთ მოკლედ რა ხდება საქართველოს თურქეთის საზღვართან. აკეთეთ ესეთი სიტუაცია აქ. ტრეილერები ჩვეულებრივად შემოდიან. ანუ სიმშვიდეა მოკლედ. აი აქვე კიდე საოცარი კონტრასტი რა. აქეთ 64 და გვერდზე აქ აშენებული აი ესეთი ლამაზი ჯოჯოხეთი. თვასაჭე. ეხლა კი შემოგთავაზებ სასიკვდილო ნომერს. ანუ მარტვის მოწმობა ავიღებ პირველად ვდები საჭესთან ბულვარში. ისა ხვედი შევიკრათ. ჰა აი ესე ტორმოზი ისაბი ეს უნდა ჩავწიო. ძო, ჩავწიო. აჰა. ოკეი. აბა. აა, ჩავახტოთ. აა, დეში ტორმოზი. ისა. იო, ვალდა. გაჩვენეთ როგორ უნდა ატარო მანქანა. ძაო, აი ეს უნდა ატარო მანქანა რა ბულვარში. თუ დაждები, უნდა დაждე ბულვარში. რა მოგრო დადის, დაჭერ დადის, თუ რა მოგარია. ძაში ხელგაში აი ესე ჩიბილია ბატანო. რა ბასტ
ასთარამ ხოშ თქვენ აშვებით მათ ხო რა აღერდი ნაშამაკლია და ეგრე აა ხა ძალიან მომინდომებს აშაკი მიზი დავატორმოსო ჭამა ტორპედო ტიპმა დამშკი არა და მახსოვს კაი მანქანა იყო კარგად მემსახურა ეტროს სიო დამტოვას რაფერ გოუკვითო ტელეფონში ახ მინამუსა რუნდება ნამუსი შერჩენია ჯერ კიდე მაგრამ ვარი აბრუილებს შენს პიპიას ეში შავაგდე? კი, ეგ არის. რუსი კი ამოვწიებსო. ეგ არის. ჩაბარებული მაქვს, რა ვიცი.